საპრეზიდენტო არჩევნები დასრულდა. წინასწარი მონაცემებით საოლქო საარჩევნო კომისიამ დათვლილი ხმების რაოდენობა გამოაქვეყნა და ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტიც გამოვლინდა. ზუგდიდის ნომერ 77 საოლქო საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ სულ რეგისტრაცია 127,917-მა ამ მომრჩეველმა გაიარა. თუმცა კენჭისყრის პროცესში მონაწილეობა მხოლოდ 44,589 მიიღო. ცესკოს პირველადი მონაცემებით პირველ ადგილზე საპრეზიდენტო კანდიდატი კოალიცია ქართული ოცნებიდან გიორგი მარგველაშვილი, მეორე ადგილზე კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან დავით ბაქრაძე, ხოლო მესამე ადგილზე დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის პრეზიდენტობის კანდიდატი ნინო ბურჯანაძე გავიდა. ზუგდიდის საოლქო საარჩევნო ოლქში დარეგისტრირებული 127,917 მომრჩეველი, აქტიობა იყო 34.95%, რაც ციფრებს შეისახა 44,599 მომრჩეველი მივიდა საარჩევნო უბანზე. აქედან 46.91% მიიღო პრეზიდენტობის კანდიდატმა გიორგი მარგველაშვილმა. ხმების რაოდენობის 46.95%-ით მეორე ადგილზეა დავით ბაქრაძე და 47.17%-ით პრეზიდენტობის კანდიდატი ნინო ბურჯანაძე გახდა. ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ არჩევნების მიმდინარეობისას რაიმე მნიშვნელოვან დარღვევებს ადგილი არ ჰქონია. საჩივარი, რომელიც ცესკოში განიხილეს, პროცედურულ დარღვევებს შეეხო. სერიოზული საჩივრები და სერიოზულ დარღვევებს არ ჰქონია ადგილი, როგორც შემოსული ოქმები, ისე შემოსული საჩივრები განხილვის პროცესია და საოლქო საარჩევნო კომისია მუშაობს, რომ დაიდო საბოლოო მონაცემი, რომელიც საბოლოო დასახავს ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიაში ჩატარებული არჩევნების შედეგებს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლებში, ანაკლიაში, ორსანტიასა და დიდინეთში გახსნილ საარჩევნო უბნებზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატმა დავით ბაქრაძემ გაიმარჯვა. ანაკლიაში ნომერ 32 საარჩევნო უბანსა და ორსანტიის ნომერ 59 უბანზე ბაქრაძემ მარგველაშვილს 191 ხმით მოუგო. დიდინეთში გახსნილ ნომერ 44 უბანში კი 116 ხმით. რაც შეეხება კოალიცია ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატს გიორგი მარგველაშვილს, მან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატს სოფელ ორულში გახსნილ ნომერ 61 უბანში 202 ხმით გაუსწრო. დარჩილში გახსნილ ნომერ 93 უბანში 115 ხმით, ხოლო ინგირში გახსნილ ნომერ 94 უბანში 113 ხმით. სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში არჩევნების შედეგების მიხედვით კოალიცია ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატმა ყველაზე მეტი ხმა მესტიაში დააგროვა და 66.9% აიღო. ყველაზე ნაკლები ხმა გიორგი მარგველაშვილმა სენაკში აიღო. დავით ბაქრაძემ კი ყველაზე მეტი ხმა ზუგდიდში დააგროვა და 40.91% აიღო, ხოლო ყველაზე ნაკლები ხმა მესტიაში მოიპოვა.